მოგესალმებით, დიე ჯიზე. ვახოსანაია და ნინო ჟიჟილაშვილი თავდაპირველს დავებენ. ამის შესახებ ტელეწამყვანებმა განცხადება გუშინდელ პოლიტმეტრის დასასრულს გააკეთეს და აღნიშნეს, რომ ეს გადაცემის ბოლო გამოშვება იყო. ტელეკომპანია სტოვებს ასევე პოლიტმეტრის სარედაქციო შემადგენლობა, პროდუსერები და ჟურნალისტები. ეს იყო პოლიტმეტრის ბოლო გადაცემა თავდაპირველზე. როდესაც ამ შენობაში შემოვედი, თავდაპირველი არც არსებობდა. ეს არხი მაშინ ჯერ კიდევ სპორტული იყო. აქ გავატარე ჩემი ცხოვრების 5 წელი. ამდენი ხანი არცერთ ტელევიზიაში არ მიმუშავია და ამას ჰქონდა კონკრეტული მიზეზი. აქ ჩვენ ყველა ერთად შევქმნით საინტერესო სივრცე და გარემო. ვიყავით გავლენების მიღმა, მოვლენების შუაგულში. იყო სხვა ფაქტორებიც: მედია სტანდარტი, ასევე ნიშა, რომლითაც თავდაპირველმა საკუთარი თავი იპოვა და დაიმკვიდრა. შენობას დიდი ხანი უნდა ნგრევას კი ერთი დღე ჰყოფნის. დობას მოპოვება სჭირდება, დაკარგვა კი ძალიან ადვილია. ეს სულ გვახსოვდა და ამ წლების განმავლობაში, როდესაც სხვებთან ერთად აქ მუშაობდით, მთელი 5 წელი სწორედ ამ პრინციპებით ხელმძღვანელობდით. რა და როგორ გამოგდიოდა, ეს უკვე თქვენი შესაფასებელია, ახლაც და მომავალშიც. თანამშრომლობის რესურსი, როგორც აღმოჩნდა, ამოწურულია. კერძო არხს უფლება აქვს ისე გააგრძელოს, როგორც თავად მიაჩნია საჭიროდ. ჩვენც ვიყენებთ უფლებას მივიღოთ ეს გადაწყვეტილება. თავდაპირველს პოლიტმეტრის ავტორებთან ერთად დავტოვებთ და მისი სარედაქციო შემადგენლობაც პროდუსერები გიორგი დარჩაშვილი, პროდუსერი და ჟურნალისტი ხატია შამანაური, ჟურნალისტი გიორგი კიკაბიძე, პროდუსერი და ჟურნალისტი სოფო მაისურაძე და პროდუსერი მიხო კოტეტიშვილი. ყველანი ვტოვებთ აქაურობას, განაცხადა ვახოსანაია. ჯერჯერობით უცნობია, სად გააგრძელებენ მუშაობას ჟურნალისტები, თუმცა მათი თქმით მაყურებელი მათ ახალ სივრცეში აუცილებლად იხილავს და კონკრეტულად სად, ამის შესახებ მოგვიანებით შევიტყობთ. მიზეზი არხის განვითარების პროცესია, სადაც ჩვენი ხედვები აღარ ემთხვევა ერთმანეთს. ამ წასვლას არ ახლავს თან პერსონალური საკითხები. აქ საუბარია მხოლოდ საქმეზე და ფუნდამენტურ განსხვავებაზე. თავდაპირველში ჩვენ არასოდეს ყოფილართ მხოლოდ ჟურნალისტები. არხის ეთერში გასვლის დღიდან ჩართულნი ვიყავით ყველა გადაწყვეტილებაში, რაც აქ მიიღებოდა, სახელისუფლებო შეტევების მოგერიებაში, რაც საკმარისად იყო. მიმართვის დასასრულს ტელეწამყვანებმა მადლობა გადაუხადეს არხის შემქმნელებს, არხის დამფუძნებელს ვატო წერეთელს, ჟურნალისტებსა და მაყურებლებს. შეგახსენებთ, საკადრო ცვლილებების ტალღა თავდაპირველში ნოდარ მელაძის მისვლით დაიწყო, რომელიც ტელეკომპანიის გენერალურ პროდიუსერად დაინიშნა. მაშინდელმა გენერალურმა დირექტორმა ინგა გრიგოლიამ დანიშნა, თუმცა ხელმძღვანელის ამ გადაწყვეტილებას ტელეკომპანიის ყველა თანამშრომელი აღფრთოვანებით არ შეხვედრია. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერა და არ ხირათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები. დალაიქეთ და გააზიარეთ.